საღამომშვიდობისა, მეგობრებო. აბა, რომელი ხართ ახლა გასული რუსთაველზე, რომელი ბუინობთ, ხმაურობთ, რომელი ცდილობთ შეცვალოთ რაიმე სახელმწიფოში. სახელმწიფოში. აბა, რომელს აქვთ, რომელს გაქვთ ხელმწიფება? საინტერესო რა არის, იცით მეგობრებო? ადამიანები ხედავენ ხოლმე ძალიან ადვილად ბნელ მხარეს ადამიანისას, როდესაც ფეხი წასცდება და გადაუტრიალდება, ვთქვათ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ფეხი არ წამცდენია და რომ მომდომნო და თავსაც შევიკავებდი, მაგრამ ასე იყო ღვთისნება, რომ ჩემი პირიდან ბილსიტყვაობა გამოსულიყო. ეს თავის მისიას ასრულებს, თავის წილ და ადამიანი, რომელიც მწერს ასეთ რამეს, რომ ქრისტე არც იგინებოდა, მაგრამ თქვენ იგინებით, ასევე ის ბაქრაძეც, თეოფილე მალაქიაზეა საუბარი. მაგინებელი პირი ღმერთს არ ეკუთვნის. უნდა იცოდე. პირადში ჰქონდა მიმოწერა ამ ადამიანთან და საბოლოო ჯამში ეს ადამიანი სტალინს ამართლებს და სტალინზე იყო რაღაც, წავიდა საუბარი და მე თქვი, გამანები ამ სტალინის თავი რა. მოკლედ, ამ სტალინმა ხალხი დახოცა. მე თქვი, არა, ის ღვთისკაცია და როცა შენ იგინები, შენ არა ხარ ღვთისკაცი, გასმის. 1000 სიკეთე რო გააკეთოს ადამიანმა და ერთი ფეხი წაუწდეს, ყველა იმ ერთ ფეხის წაცდენილს უფრო დაინახავს და ის 1000 სიკეთე უცბად ავიწყდება. ასეთია, მეგობრებო, ადამიანების მოდელი დაპროგრამებული. ხო და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ადამიანების მოდელი, რომელიც დააპროგრამეს რომელიღაც არასასურველმა არსებებმა და დროთა განმავლობაში აი ეს პროგრამა ჩვენ გამოქმედებდა ისე, როგორც მათ სურდათ, საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ აი ეს პროგრამა ჩვენ თვითონ უნდა გადავწეროთ. ჩვენ თვითონვე უნდა გავათავისუფლოთ, ისე იგი გადავახარისხოთ და გადავასხვაფეროთ. და როგორ გადავასხვაფეროთ, ეს იმაზე არის საკითხი, რომ ვთქვათ და მე ვიგინე და პირი ავიყროლე. და ამას მეუბნება ადამიანი, მამაკაცი, რომელიც დარწმუნებული ვარ ცხოვრებაში ერთი დიდი კარადის ხელა, რუკზაკი აქვს ჩამოკიდებული ზურგზე, რომელშიც არის აი მისი გინება. და მეუბნება, რომ არ ვარ მაგინებელიო და მითხარი, მე თქვი, დედა არ შეგიგინია და მითხარი, მე თქვი, არც ხვისი დედა არ შეგიგინია და არაო, ჩემი დედა არ შემიგინიაო და ხვის დედაზე უკვე გაჩუმდა რა. და საქმე რა შეიძლება, მეგობრებო, ეს გამოცდები, რომელიც ქრისტეს დროს არის მოთხრობილი ჩვენს სახარებაში, ახალ აღთქმაში, ხომ? მარტო მაშინ კი არისო, ეს ახლა და ამ წამს იქნება. ახლა და ამ წამს გიტარდებათ ეს გამოცდები, გვიტარდება ეს გამოცდები. და საბოლოო ჯამში ჩვენ ზუსტად გვაგებინებს, რა უნდა და ქრისტეს. ზოგიერთ ადამიანს გონია, რომ ქრისტე არ არსებობდა. მოდი ამ ადამიანებს ვეტყვი რა, რომ ქრისტე არ არსებობდა, კი არა, ქრისტე არსებობს სულ მუდამ. ესე ვიტყვით, და ქრისტე ყოველთვის სულ მუდამ ჩვენში არსებობს და ქრისტე ყოველთვის სულ მუდამ ჩვენში ატარებს გამოცდებს. და სადღაცა ვიღაცამ რაღაცა მიხვდა, რომ ანბანში და ანი და ჰოეში არის რაღაცა ჭეშმარიტება, აი ის როდის გამოფხიზდა, მანამდე უკვე რამდენი ქრისტემ გაიარა რამდენ ადამიანში. ხო და მოდი ესე ვთქვათ, რომ ადამიანი, რომელიც არ აღიარებს, რომ ქრისტე ხორციელად არ დაავადებულა, მე მას სულელს ვერ ვუწოდებ, იმიტომ რომ სულელი კომპლიმენტია. მე მას ვუწოდებ ადამიანს, რომელიც ახლა გამოფხიზლდა და მე მას ვუწოდებ ადამიანს, რომელიც ჯერ კიდევ თვალის გახელის ახელის მომენტშია.
სანამ ის ადამიანი მიხვდება, რომ ის ეხლა გამოფხიზდა სიტყვაში და სიტყვა უკვე რამდენი ხანია არსებობს და ეს სიტყვა უკვე რამდენმა ადამიანმა გაიაზრა და რამდენი სახარება დაწერილა და რამდენი გადაწერილა და რამდენი დამწვარა, აი ამას კი ის ადამიანი ვერ იასრებს, ვისაც სურს, რომ თვითონ იყოს მნიშვნელოვანი და მხოლოდ თვითონ ჰქონდეს რაღაცას მიღწეული. აი მაგალითად თუნდაც იმას, რომ თვითონ გაიგო, რომ სიტყვის საიდუმლოებები არსებობს, რომ სიტყვის ჯვარცმა არსებობს, რომ სიტყვა უნდა განიღილო ჰემატრიულად, რომ სიტყვა უნდა განიღილო ამა და იმ ჭრილში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე ბევრს არ ვილაპარაკებ, ვილაპარაკებ მხოლოდ ერთს რა. მე მინდა გითხრათ რა, რომ ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ მხოლოდ ერთი ფეხის გადატრიალებით შეუძლია მასე იფიქროს ის, რომ ის ქრისტეს არ ეკუთვნის, მე გეტყვით ერთ რამეს რა. მიუხედავად იმისა, რომ პატრიარქს დედა ამოუტრიალე და უტრიალე აქეთიკით, ხო? მე იმასაც გეტყვით, რომ პატრიარქიც ქრისტეს ეკუთვნის. ყველა სული ქრისტეს ეკუთვნის, იცით თქვენ? აი მაგას გეტყვით. და ვინმე თუ გითხრათ, რომ შენ ქრისტეს არ ეკუთვნიო, მაშინ ის ბოროტის გზას არის დამდგარი. რამე თუ ქრისტიანი ადამიანი ცდილობს, რომ ყველა სული გადაარჩინოს ქრისტეში, სულ ერთია ეს გინებით თუ მოფერებით თუ სიყვარულით თუ ასე შემდეგ, ყველა ადამიანი ეკუთვნის ქრისტეს და თვით სატანაც ქრისტეს ეკუთვნის. რამე თუ ქრისტე არის მამაში და სულიწმინდა არის მასთან და ყოველივე არსება რაც კი შექმნილა ეკუთვნის ქრისტეს და არის მის საკუთრებაში. აი ამას თუ გავიაზრებთ, ჩვენ ერთმანეთს აღარ დაუწყებთ იმის ჭიდილს, რომ შენ არ ახარ ქრისტიანი და შენის ხარ და შენის ხარ და შენ იგინები და შენ ესეთი და შენ ისეთი. ხომ გესმით არა რას ვლაპარაკობ? მე ადამიანში არ ვხედავ მტერს, მე ადამიანში ვხედავ მხოლოდ შემძრალ ბოროტ სულს. ოკეი? და თუ კი მე პირი ავიყროლე, ასე იყო ალბათ საჭირო, რამე თუ არაფერი ხდება ღვთის ნების გარეშე. და თუ კი პატრიარქმა ის გამიკეთა, რაც მე გამიკეთა, ასე იყო ალბათ საჭირო, იმიტომ რომ არაფერი ხდება ღვთის ნების გარეშე. ჩვენ ეს უნდა შევიგნოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ხდებით მპატიებლებიც და განმხრთობილებიც. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვრჩებით დაბალ ვიბრაციაში და ვემსახურებით ისევ და ისევ პროგრამას, რომელიც დააპროგრამა სატანამ. სატან გეყო ვუთხრათ, სათ ისტ არის ის, რომ ჩვენ მეუბნებით ლაზარეს ენით გეყო, საკმარისია, და ლუციფერი არის უკვე მამის მსახურების ქვეშ. ასე რომ ყველაფერი თავისით დაალაგდება, ყველაფერი მოგვარდება, დიდი ქაოსი გამართება, ხოდა ამ დიდი ქაოსის შემდეგ ყველაფერი ისე აღიმართება, როგორც უფალ სურს. ამინ, ამენით, იესო ქრისტე, გემშვიდობებით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.